მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამინა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. ახალციხის თემისა და ქალაქის საკრებულოების უმრავლესობებმა თემისა და ქალაქის შეერთებას მხარი დაუჭირეს. მათ მიაჩნიათ, რომ მუნიციპალიტეტების გაერთიანებით ის შექმნილი მუნიციპალიტეტი, რომელსაც ხარი დაუჭირეს, უფრო მეტ კარგ საქმეს გააკეთებს ხალხისთვის, თუმცა ეს გადაწყვეტილება როგორც თემში, ასევე ქალაქის საკრებულოში ოპოზიციამ და ოპოზიციური ფრაქციების წარმომადგენლებმა გააპროტესტეს. დღეს ჩვენი გადაცემის თემა სწორედ ეს საკითხია. ჩვენთან ერთად სტუდიაში იმყოფებიან ოპოზიციური ფრაქციების წარმომადგენლები, ქალაქის თემში ევროპული საქართველოს ფრაქციის წარმომადგენელი მაკა სუდაძე, ასევე თემში ოპოზიციური ფრაქციის ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ტარიელ ტაბატაძე და ქალაქის საკრებულოში ოპოზიციური ფრაქციის ევროპული საქართველოს წარმომადგენელი ზურა სადათიანი. შოლი მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. სამწუხაროდ, უმრავლესობის წარმომადგენლებმა, როგორც ქალაქის, ასევე თემის საკრებულოში გადაცემაში მონაწილეობაზე უარი გვითხრეს. ზურა, თქვენით მინდა დავიწყო დღეს ვესწრებოდი თქვენთან ერთად ქალაქის საკრებულოს ხდომას, რომელიც სულ რამდენიმე წუთის წინ დასრულდა და აქ ქალაქის საკრებულოს თავმჯდომარემ ბატონმა დავით ლომიძემ პირდაპირ განაცხადა, რომ ამ სამი წლის განმავლობაში ქალაქი ვერ განვითარდა, არადა ამ ხნის მანძილზე თვითონ მერიაც და საკრებულო საკუთარ მუშაობას დადებითად აფასებდა. რა შეიცვალა დღეს? რეალურად ვერ მუშაობდა თვითმართველი ქალაქი სამი წლის განმავლობაში, თუ შეიცვალა შეხედულებები? ესე ვთქვათ, ყოველ წლის ბოლოს ბიუჯეტში ნაშთი რჩებოდა თავისუფლებისა. შესაბამისად, ახლა პრობლემა იმაში არ მდგომარეობს, რა გაერთიანდება ორი მუნიციპალიტეტი თუ არ გაერთიანდება. პრობლემა ისაა, რომ ამ ადამიანებს სამი თვისი აბსოლუტურად სხვა აზრი ჰქონდათ და თვლიდნენ, რომ ეს წარმატებული პროექტი იყო, ასე ვთქვათ, და ყოველ ასე ვთქვათ სხდომაზე, ანუ კვარტალური ან დაუშვებელი შეფასების შედეგად, დადებით შეფასებას აძლევდნენ იგივე მერიის მუშაობას, ხო? გადის რაღაც პერიოდი და ცალსახა დაცხადებენ, რომ ეს პროექტი გამომართლებელი, ანუ გამოდის, რომ ის რაც აკეთეს სამი წლის განმავლობაში იყო, ასე ვთქვათ, ფარსი, იტყუებოდნენ, ხო? გამოდის, რომ შეფასებისას ასე ვთქვათ პირფერობდნენ და მივედით იმ სიტუაციამდე, რაც არის ახლა. დღეს ხარ დაუჭირეს ერთხმად უმრავლესობამ, რომ ორი მუნიციპალიტეტის გაერთიანებით, ასე ვთქვათ, უკეთესი შედეგები დაიმორა. ახლა სანამ გადავიდოდეთ გაერთიანების შემთხვევაში, რა შეიძლება მიიღოს ადგილობრივმა მოსახლეობამ, მე მინდა გკითხოთ პირადად თქვენ როგორ აფასებთ გაყოფის შემდეგ ქალაქის სამწლიან მუშაობას თვითმმართველობის? იცით რა არის, აქ როდესაც თქვენს გადახედავთ მასალას მუნიციპალიტეტის განვითარების საჭირო დასამუშავებაზე, როცა იყო ლაპარაკი, აქ არის ზედმეტი ხარჯები ბიუროკრატიის გაზრდა. ყველა სხდომაზე, ალბათ ბევრი მომსწრეა, კამათობდით ყოველი, ასე ვთქვათ, ახალი IP-ის შექმნის დასაბუთებაზე, ხო? ადამიანები შემოდიოდნენ, ცალსახად აცხადებდნენ, რომ IP-ა შესაქმნელი, დარტყმული ტემპით შექმნიდნენ IP-ს, გაჭედავდნენ ხალხის რაოდენობით, მე ირკვეოდა, რომ ის IP თურმე არ მუშაობს. დიახ, თუმცა ამ საკრებულომ დაუჭირა IP-ების დამატებას ხარი და აუწია ხელი. მაგას ვამბობ. უმრავლესობამ. თან IP-ები, თითიდან გამოწეული IP-ები, იგივე ახალციხის ტბაზე ჩვენ ქონდა წინა და დაბრუნდა. ეგება საერთოდ შექმნილი იყო IP და ტენდერი გამოცხადებული იყო მის მოვლაზე. ეგება ბიზნესი ჩაერთობოდა. როდესაც ლაპარაკობენ ქალაქის შემოსავლები არ გაიზარდა, საიდან უნდა გაზრდილიყო შემოსავლები? ვის უნდა გაეზარდა? ბიზნესს უნდა გაეზარდა, ხო? აქ ბიზნესის საქმეებს იღებდნენ თავის თავზე, იგივე ტბის შექმნის შემთხვევაში. შეექმნათ ადამიანისთვის რაღაც სატენდერო გარემო, წარმოედგინათ და ეგ ვიღაც ბიზნეს თუნდაც ახალგაზრდა პატარა ფულით წამოიწყებდა რაღაცებს, რომელსაც ამუშავებდა. არ წავიდოდა ეს 130,000. და ესე რომ ჩავყვეთ მუხლობრივად, რომ გავიაროთ სია ყოველი IP-ის დასაქმებულთა რაოდენობის, ძალიან დიდი თანხის დაზოგვა შეიძლებოდა. იგივე მერიაში, ხო, იგივე ამ პროცენტ მერიაზე არ ლაპარაკო, შენობაზე ახლა შენობა გარემოდა, წარმოიდგინე, გადაკრილი თანხა გამოდის, ხო? გამოდის, რომ თქვენც უარყოფითად აფასებთ ადგილობრივი თვითმმართველობის სამწლიან მუშაობას. ზოგადად. ახლა, რა შეეხება თემს, ბატონო ტარიელ, დღეს თქვენ ესწრებოდით თემში საკრებულოს ხდომას, აქ შედარებით ნაკლებად ხმაურის ფონზე დასრულდა ხდომა, ვიდრე ქალაქში. ქალაქში საკმაოდ ხმაურიანი იყო ხდომა. მე მაინტერესებს, თქვენ როგორ ფიქრობთ, თემა და ქალაქმა გაერთიანებით, მოკლედ, უფრო განავითარა თავისი მუშაობა და უფრო განვითარდა თემი და ქალაქი თუ პირიქით? რაც შეეხება, რა თქმა უნდა, კი, ვესწრებოდი საკრებულოს ხდომას, მაგრამ აზრი არ ქონდა, კი, უხმაუროდ ჩაიარა, მაგრამ კი, რამდენიმე სიტყვით მივმართეთ და ვთხოვეთ, რომ ეს იყო ძალიან დიდი შეცდომა, რასაც დღეს
ნამდვილად საკრებულო მიიღო გადაწყვეტილება, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ აი ყველა პიროვნება, ყველა ის დეპუტატი თავის გულში ფიქრობდა, რომ ეს არასწორი გადაწყვეტილება იყო, მაგრამ ეს დავალება, ეს ზემოდან დავალება, დავალება ცენტრალური ხელისუფლებიდან, რომ ეს უნდა მოხდეს ასე, როგორც მოხდა ეს 2014 წელს, რომ გაყოფა, ეს არ უნდა მომხდარიყო, მაშინ წინააღმდეგი ვიყავით ჩვენ, რომ არ უნდა გაყოფილიყო, არ უნდა არეულიყო, მაგრამ თვითონ დავალება ჰქონდათ, რომ სასწრაფოდ უნდა გაყოფილიყო და დღეს იგივე 2-3 წელში იგივე დატრიალ და უკარო, ეხლა დავალება მოვიდა, რომ უნდა გაერთიანდეს. კი ბატონო, ზემ რამდენად იყო, ესე ვთქვათ, ეს მითითება და რამდენად შეესრულა უმრავლესობა მითითება ზემოდან მითითებული, ამას ამ თემას დაუბრუნდებით, უბრალოდ მოკლედ რომ შემიფასოთ, თემი განვითარდა თუ პირიქით? ამ სამეცნიერო განმავლობაში პირდაპირ მიმართულებით თემზე მუშაობდა გამგეობა. სოფელს ყავდა თავისი მუნიციპალიტეტი, რომელიც პირდაპირ ორიენტირებული იყო სოფელზე. ну რომელიც მართლაც აი თვალსაჩინო ჩანს რომ გაკეთდა რაღაცეები. თქვენ დადებითად აფასებთ? დადებითად ვაფასებ, მაგრამ მეტი უნდა გაკეთებულიყო, იმიტომ რომ მათ თანხები ბევრად რჩებოდათ, კიდე მეტი უნდა გაეკეთებინათ. მეტი საშუალება იყო რომ კიდევ გაეკეთებინათ. მადლობა. ქალბატონო მაკა, თქვენ არ ესწრებოდით სამწუხაროდ დღევანდელ ხდომას, დიახ, თუმცა ჩვენ ვიცით თქვენი პოზიცია, რომ ცალსახად უარყოფითად აფასებთ გაერთიანებას, რაც ალბათ მოხდება. დღევანდელ ხდომაზე რომ ყოფილიყავით, ალბათ თქვენ არ დაუჭერდით მხარს ამ გადაწყვეტილებას. მე მაინტერესებს, რას დაკარგავს ამის შემდეგ თემი გაერთიანების შემდეგ. დაიწყოთ იმენას ლაპარაკირო, თუ საუბრობთ რეალურ თვითმართველობაზე, რეალური თვითმართველობა ეს არის თვითმართველობა, როდესაც დეცენტრალიზაციის მაღალი ხარისხია და ამ შემთხვევაში იმის ნაცვლად რომ წავსულიყავით დეცენტრალიზაციისკენ, წავედით გამსხვილებისკენ, ამ შემთხვევაში ძალიან ბევრ რამეს დაკარგავს თემი. ძალიან მე მომწონდა ის მოდელი, რომელი მოდელითაც მუშაობდით, უბრალოდ არ მომწონდა ეს კადრები, რომლებიც ამ მოდელს ამუშავებდნენ და არ მომწონდა თვითონ დამოკიდებულება საქმიანობისადმი იყო და ყველამ ძალიან კარგად იცით, რომ ყველა ანგარიშის დროს მათი შესრულებულ სამუშაოს უარყოფითად ვაფასებდი. დავკარგავთ ძალიან ბევრ რამეს, თუ გავიხსენებთ, რომ 2012 წლამდე სანამ გამოიმენეჯნებოდა რესურსების აღსრები, უფლებამოსილებები, მთლიანი ბიუჯეტის მხოლოდ 20% ხმარდებოდა, 80% ხმარდებოდა ქალაქს და 20% ხმარდებოდა სოფლის მოსახლეობას. შესაბამისად, ახლა როდესაც გამიჯინა ამ არსებული პირობებში, როდესაც გამიჯნული იყო აღსრები და იცოდი, რომ ის ბიუჯეტი, რომელსაც ამტკიცებდა ადგილობრივი თვითმართველობა, ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტი პირდაპირ გამიჯნული იყო სოფლებისადმი და შესაბამისად ვერ გადაუხევდი ამ გზას და სხვა და ქალაქს ვერ მოახმარდი იმ თანხას. მე არ ვიცი ახლა რამდენად მოახერხებენ ამ შემთხვევაში, არ მინახავს მოდული, რას გთავაზობენ. კაი, ეს კი ბატონო, რა არის ისიც საინტერესო? ზურა, თქვენ მინდა დაგიბრუნდეთ, ქალაქმა თქვა რომ ვერ მო ქალაქმა თქვა ფაქტობრივად დღევანდელ ხდომაზე რომ ვერ შეძლო განვითარებულიყო თემს, როცა მიუერთდა ამ შემთხვევაში რატომ იგულისხმება ავტომატურად რომ ქალაქი განვითარდება? ძალიან პარადოქსი ზოგადად ახალციხის საერთოდ რა იმ თემშიც და აქეთაც საკრებულოს თავმჯდომარეს ერთად იგივე სახელი დაგვარეკ რა. ხოფტებით? დიახ, ქალაქის საკრებულოს თავმჯდომარეს დღეს უსმინეთ და 4 მილიონი თანხა გჭირდება, 4 მილიონი ნახევარს გვიმატებს ცენტრალური ბიუჯეტი, რომ ვიარსებოთო. ხო? და ამ დროს თემი არ ჭირდება, ან თვითკვაკოფადია რა და ანუ გამოდის რომ ქალაქი დააკიდონ ახლა თემს. ხოფტებით? ანუ რასაც შოულობს ინვესტიციების სახით თემის ის ტერიტორიული ერთეული, რასაც ქალაქმა თქვა საკრებულოს თავმჯდომარემ დღეს რომ ვერც ერთი ინვესტიციის განხორციელება ქალაქში ვერ მოხერხდა. თუნდაც ქარხნის აშენება როგორ უნდა ეს ქალაქში ვერ მოხერხდებაო და განუ ქალაქის რომ ქალაქი ვერ განვითარდა ამითაც ახსნამა. არა, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ეგ ბიზნეს ცოტა ახალისებოდა ცენტრალური ბიუჯეტი და პლუს ამას მყარი საფუძველი თვითმართველობის არის ცენტრალური ხელისუფლების ნება. დატომ ყველა შემოსავალი ადგილზე არ განვითარდება? საშემოსავლო დღეგე დატომ საბაჟოდან განვითარებს, რატომ იმისთვის რომ განვითარდეს, რატომ გადაწყვიტეს, რატომ მიიჩნევენ რომ განვითარებისთვის უკეთესია გაერთიანება, როგორ ფიქრობთ თქვენ? თამარ ეგ იმათ უნდა გითხრა რა თქვენ როგორ ფიქრობთ, რა ფიქრობენ და საფუძვლად არ მყავს უმრავლესობის წარმომადგენლებით ეს ეს თვითონ უნდა გაქცემ პასუხი მაგ საკითხზე? აი რა, არანაირად არ შეიძლება, აი როგორ გავცემ მე პასუხი?
ისინი ფიქრობენ, რომ ამით რაღაცა განვითარება, უნდა უბრალოდ უნდა რაღაცის შეცვლა. რომ აღნიშნო, რომ ცოცხლები ვართ და ფიქრობთ რაღაცაზე. გეტყვით ახლა, მე შევიდნენ ჩიხში ამ იმის გამო, რომ მთელი 3 და 4 წელი რაღაცა არა დაუფიქრებლად მოძრაობდნენ და ბერავდნენ შტატებს, ხელოვნურად ვიქმნიდნენ აიპებს. მივიდნენ იმ რეალობამდე, რომ სახელისუფლებო ხარჯებს და ადმინისტრაციულ ხარჯებს ვეღარიერებიან გადაემზადებინათ ადამიანები, არ მიეღოთ ამდენი თანამშრომელი და ყველა სკეთილ სინდისერად ნორმალურად ემუშავა, დღეს წესრიგში ეს არ დადგებოდა. მაგრამ ეხლა რა ექნათ, ვიღაცამ ცუდი კომენტარი, ვიღაცამ აგინა ნაციონალურ მოძრაობა, სამსახურში უნდა მიეღოთ, ვიღაცამ დაუშვა დროშა ფრიალა, სამსახურში უნდა მიეღოთ. მაგრამ ახლა რეალურად თვითონ ვექმნიან, ასე ვთქვა, თავიანთ დასაქმებული ადამიანების გათავისუფლება თავადვე უხდებათ. ეს მოდის რა, იმ კითაცეთ მე. მოდი, დამთავრების საარჩევნო რესურსი არის ადმინისტრაცია. რეალურად ვთქვათ, ხო? ვინ აწევს ხმას? ვინ მისცემს ხმას? დიახ, თუმცა ბოლო არჩევნებზე პირველ ტურში არც ადმინისტრაცია არ დაუჭირა. ხო, და ეხლა როგორი სიტუაცია ძალიან მარტივად. იქეთქვია შენი ქალაქი, სადაც აპირებენ და ასეთ გამსხვილებას და გაერთიანებას ადგილო ესა თავრობამ და ქართულმა ოცნებამ მიიღოს სურველი პროცენტი. შესაბამისად ისჯებიან ქალაქები და სოფლები იმის გამო, რომ არ იყვნენ მოხალისე. ნები წააგეს ქართული ოცნების კანდიდატებმა პირველ ტურში, მეორე ტურში აბსოლუტურად სხვა შეკითხვებით მეორე ტურში არჩევნები არ იყო ახლა. ეგ მეორე ტური არჩევნები ხომ აღარ იყო, მაგრამ ძალიან ისეთი ვარიანტია რა, არჩევნებზე, ამ ადგილობრივ არჩევნებზე ეთქვიან თქვენ რჩებით, იქით ეთქვიან თქვენ რჩებით. მაქსიმალურად იმუშავებენ რესურსზე ადამიანებს, ხო ხდებით? დიახ, მე მინდა გკითხოთ, რომ აი შემოთავაზებული მოდელით მოკლედ ლაპარაკია იმაზე, რომ თვითმართველობა გაძლიერდება უფრო მეტად და აქ ლაპარაკია დღეს წარმოდგენილ დოკუმენტში იმაზე, რომ მოკლედ უნდა მოხდეს სამინისტროების მიერ უფლებამოსილებების დელეგირება, ანუ მაგალითად დავუშვათ წყალი, საკანალიზაციო სისტემა, ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ, განსაკუთრებით გადაწყვეტა გადავიდეს აბსოლუტურად თვითმართველობის ხელში. საუბარია იმაზე, რომ მერი აღარ იქნება ეს პიროვნულად გადაწყვეტილებების მიმღები და იგი თავის ესე ვთქვათ მოადგილებს და სამტკიცებლად წარუდგენს საკრებულოს. ასევე საუბარია საკრებულოების უფლებამოსილების გაზრდაზე. ლაპარაკია იმაზე, რომ 15 აკაციების სათათბირო ჯანდაქრობაა. ეს გასგულისხმობთ. სათათბირო 15 კაცი. დიახ, 15 კაცი სათათბირო უნდა შეიქმნას ტერიტორიულ ორგანოში. აი, ამას მინდა ვთქვი, ეს რამდენად არის რეალურად თვითმართველობების გაძლიერების საშუალება? თვითმართველობა მაშინ იქნება ძლიერი, ყველამ ძალიან კარგად იცით, როდესაც ხალხის ჩართულობა არის მაღალი. ახლა ორ გამგებელთან და ოთხ საკრებულოს თავმჯდომარე ვერ უზრუნველყოფ და დაუშვათ მოსახლეობის ჩართულობას საზოგადოებრივ პროცესებში, ხო, მათ გააქტიურებას. ახლა როგორ შეიძლება დაუშვათ ერთმა მერმა და დაუშვათ ათკაციანმა სათათბიროს უზრუნველყოს საზოგადოების ჩართულობა თვითმართველობის პროცესებში? და საკრებულო გაძლიერდება, ამაში ძალზახა ცუდი არაფერი არის. გაძლიერებს საკრებულოს ვინ? რა უშლიდა ახლა რომ გაეძლიერებინათ? მაგიდან დაიწყე, ახლა წელი ვინ არ უშლიდა? 3 წელი გაეძლიერებინათ, 3 წელი დაეტრენინგებინათ. მაგაში არ არის რა, მთავარი არის დეცენტრალიზაციაში. არ უნდა თვითმართველობა მოხდება კიდე დეცენტრალიზაცია, არანაირად არ მოხდება დეცენტრალიზაცია. ახლა თქვენ ლაპარაკობთ სათათბიროზე, რომელმაც უნდა დაამტკიცოს დაუშვათ ეს მერის გადაწყვეტილება, მაგრამ იგივე საკეთებენ ბიუროები, ბიუროს მე რა ქვია, ფუ რა ფრაქციის თავმჯდომარეები,
ბიუროს ხდობები ხო არის? არა, ჩაოლებრივად სანამ საკრებულოზე გავიდე საკითხი, უნდა გავიდეს ბიუროზე, ბიურო განიხილავს, რომელი საკითხი გინახავთ, ბიუროზე დაბლოკილი, ანუ კან დაბრუნებული, მე ბიუჯეტით ერთხელ დააბრუნეს უკან და ისეთ სათვალთვალო კამერები სასაცილო იყო სათვალთვალო კამერები. ანუ რეალურად ამ დრომდე საკრებულო ამაზე ეს არის დამოკე გაძლიერდება თუ არა თვითმართველობა, ეს არის დამოკიდებული ნებაზე, ხო? თავრობის ნებაზე და მართველობის ნებაზე. ის ეხლა ვერ გავერ გაძვირდი. აი ბატონდარია, თქვენ არანაირად არის. ეს გადაცემის დასაწყისში დაიწყეთ საუბარი იმაზე, რომ რეალურად უმრავლესობის წარმომადგენლებმა გააკეთეს ის, რაც დაავალეს ზემოდან. ამ დრომდე როგორ მუშაობდნენ ისინი? კარგი, დღევანდელი სხდომა დავივიწყოთ და უშოთ დღეს აწეული. არანაირად, რა თქმა უნდა, კი, საერთოდ თვითმართველობა რას ნიშნავს? თვითმართველობა. აი პირდაპირ დღევანდელიდან ავიღოთ კი არა, დღევანდელი ასე მუშაობი, ხო? თვითმართველობა, რომელი თვითმართველობაზეა ლაპარაკი დღეს, როცა იმართება იქიდან. თვითმართველი ქალაქის იქნება, თვითმართველი საკრებულო იმის თარი გადაწყვეტილება მიიღოს. რომელ გადაწყვეტილებას მივიღებ ჩვენ? ჩვენ მივღებულოთ, უნდა მივიღოთ, მაგრამ ვინ ეთანხმება? რაც ზემოდან წამოვარო, რაც დავალება ის არის, ეს თვითმართველობა არ არის. ერთი წყაროს შეკეთების ან გამოყვანას ხარჯებს ვერ ჩასაო ბიუჯეტში. ვერანაირია თუ ზემოდან რა ბიუჯეტი არ არის ამისთვის თანახმად. ეხლა ეგ ყველა სამი წლის განმავლობაში ერთმათ შეკეთ ყველას ხო აი წარმე დუბლი ორი სამსახური შეიქ. ვერ შეძლეს სამი წლის განმავლობაში საზღვრები დაედგინათ. დიახ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტობრივად ის იყო, ხა ისევ თემი და კონტაქტი ამბობს, ისევ არ არის საზღვრები დადგენილი. ამას რა უშლიდა? ადა მილიონები დახარჯული ამ საზღვრების დადგენის სამუშაოებზე და 1000 დინარის პასუხს ეხა ამ შენობის წამოჭიმაზე. რას გულისხმობთ? ეხა სადაც ქალაქ ახალციხის მერია ფუნქციონირებს. რამის მილიონი დაჭდა? ამ ტყილა გადაყრილი ფულია? დიახ, თუმცა ის რო ზოგადად ქალაქში შენობა აშენებს, რა ფუნქციო რჩება მე? დაახლოთ იმის აიტემებს გადაიტენებ. ფილოსოფების წარმომადგენელი ყავდეს. არა, რა იცი? დასნიშნავ ამ ქაღალდებს იქით, ამ ქაღალდებს იქით, მათაც არაფერი არ არის. არაფერ დამიჯერეთ ახლა. რა თქვენს ის გააკეთე? რა ანალიზი გააკეთე? მე და ბატონი ილია, აი თქვენთან ვიჯექით ახლა და კაცმა ადამიანმა ცალსახა თქვა, რომ წინააღმდეგია და უშუალოდ გაერთიანების ძალიან მაინტერესებს დღეს როგორ შეიძლება აზრი. რა იცი? ჩვენზე მეტი, უბრალოდ მე მართლა მაინტერესებს რა მოდელს გვთავაზობენ ახლა გარდა იმისა, რომ რაღაცა სათა პირო უნდა შეიქმნეს და გარდა ამისა რა მოხდება ქვემოთ უფრო დაბალ დონეზე, რა იქნება აი თვითმა იმას თვითმართ არწმუნებულს ეკნება რაღაცა უფლებები, მოვალეობები და უშოთ ეკნებათ განსაზღვრული ბიუჯეტი. სოფელმა თავისი ბიუჯეტი თვითონ უნდა დაწეროს და განკარგოს, ქალაქმა თავისი ბიუჯეტი თვითონ უნდა დაწეროს და განკარგოს. მაგრამ სოფლის და ქალაქის საჭიროებები არის აბსოლუტურად სხვადასხვა. განსხვავებული, კი, როგორ შეიძლება და უშოთ ერთნაირი საჭიროებები ქონდეს და ერთმა ადამიანმა ხელმძღვანელოს სოფელსაც ქალაქს წარმოუდგენელია ეხლა, ხო? შეიძლება სხვა გზით წასულიყო ხელისუფლება და სხვა მუნიციპალიტეტებშიც იგივე გაეკეთებინა. ეხლა სიტყვაზე ადიგენი ასპინძა, ნუ იქაც შესაძლებელია. ეხლა ეს აბსოლუტურად სხვა მიდგომაა საჭირო. ეხლა მაკაც იქნება პოლონეთში ნავყოფი და ახალციხეზე ბევრად პატარა ქალაქებს აქვს დამოუკიდებელი მუნიციპალიტეტი, მაგრამ ესე არ არის რა. ქალაქის მერი მინახავს, რომელიც გამოდის და ტაქსი ჯდება და ისე მგზავრობს და მანქანა არ ემსახურება და არ დგას მანქანების რიგი. ხდებით. არა, მთელი ვებერტელა რატუშა 19 საუკუნეში და 16 საუკუნეში აშენებულ რატუშებში მუშაობენ და სულ ოთახში არიან განთავსებული. თქვენ როგორ ფიქრობთ, მოკლედ რეალურად ის შემოთავაზებული მოდელი, რაზეც არის საუბარი? Ну, ჯერჯერობით რაც გვაქვს, ანუ იგივე მე ეს გადაეცემა, ეს გადაეცემა. აი და არა, აქ არაფერი არ წერია. წყალს მოგცემთ. რატომ არ არის ცუდი, რომ ხარ ცალი მაგრამ ადამიანებმა ვერ მოახერხეს იმის მართვა, აპარატის მართვა, ხო? ელემენტარულად გამოდის დღეს თავრობა და ამბობს, რომ მეო 3 წელი არაფერი არ მიკეთებია, ხო? და მე არ ვიცი ახლა თვითონ რო წაიკითხეს ეს რაღაცა განმარტებები თუ დასაბუთებები, როგორ არის ეს ასე? რატო შეახოცეს ხელი ასე ამ რეფორმის წარუმატებლობაზე ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენლებს, ხელი იგივე გამგებელებს, იგივე მერსლა, ამათაც რატო შეიხოცეს, ხო? მარტო ამითი დანაშაული ხო არისო, რომ დაუშვათ ამ რეფორმამ ვერ გაამართლა? ხო, იყო რაღაცა ზემოდან მიზეზები და ამის გარდა თუ ამ ადამიანებმა, კონკრეტულმა ადამიანებმა ვერ უზრუნველყოს აპარატის ხმარჯვა, აიპების მართვა თუ ვერ უზრუნველყოს და როცა სხვა ფუნქციები აქვს, ეხლა წყალს და გაზს და დენს მასე უზრუნველყოს. დიახ, ყოველთვის საუბრობთ ხოლმე იმაზე, ამ თემაზე, გადაცემებიც გაგუკეთებით და სტატიებიც მოგემზადებია, რომ არის პრობლემა, რომ ჯერ არის
შიდა კომუნიკაცია მოწესრიგებული ზემოდან აგებენ ასფალტს და შემდგომ ხდება ამ ასფალტის აგება. თუ ეს ყველაფერი ერთი ადამიანის ხელში იქნება, რომელიც ამ ყველაფერს დაგეგმავს, ჯერ დაუშვათ მოაწესრიგებს შიდა კომუნიკაციებს და შემდეგ ასფალტს დააგებს, ეს ცალსახად ცუდი რატომ. ხო, მაგრამ აქამდე რა იყო პრობლემა? რას უშლიდა? რა უშლიდა პრობლემას? რომ გადაეცა. მანამდე გადაეცა. გადაეცა. როცა შეკრეს ახალციხის მუნიციპალიტეტი, გადაეცა წყალიც. ვინ უშლიდა? ეხა თუ გადაცემი და იმ გაძლიერდება. წყლის გადაცემი დასრულებული გადა. გადაცემი. წყალი იყო ახალციხის იმანზე და არ იყო წყალი. ეგ ამაზე არ არის დამოკიდებული რა. თუმცა ეს წყალის სიტუაცია იგივე შეიძლება მოგებიანი იყოს. იგივე აი ძალიან გეტყვით, დასუფთავების მოსაკრებელი, დასუფთავების მოსაკრებელი ნორმალურად მოკრეფა ვერ მოხერთ ახალციხში. რეალურად 9 მილიონზე მეტი თახა გადის ბიუჯეტიდან. დასუფთავების ახალციხში, ქალაქ ახალციხში, როცა შეიძლება ეს 9 მილიონი მობილიზება მოხდეს მოსახლეობიდან. ნაგავი ჩვენი გასატანია ყოველი ოქალაკის ხუთებით ეს ცენტრალური ბიუჯეტი მოარ და 9 მილიონი იქ კიდე შეიძლება რაღაცა აიპები შეამცირებინა და თქვენ როგორც აიპების წარმომადგენელს მიდა კითხო და რაღაცა ჩვენი გადაცემა ბოლოსკენ უნდა წავიდეს იმიტომ რომ ფაქტობრივად ჩვენი დრო ამოიწურა ქალაქი ამბობს რომ ის რეალურად დღეს ტრანსფერზია დამოკიდებული და ამასობაში ეს ტრანსფერი არ შეჭდება თემს იმიტომ რომ მას აქვს უკვე საკუთარი შემოსავალი მილიონობით ლარი როგორ ფიქრობთ იმ შემთხვევაში როცა უკვე თემს შეუერთდება ქალაქი ამას გულისხმობდია როდესაც თემიდან უნდა წამოიღონ, თემიდან უნდა წამოვიდეს ეგ თანხები. იმიტომ ერთდება ეს, რომ ქალაქს დაეხმარო სოფლები. ქალაქზე წამოვიდეს ის თანხები. ვინდა კი არა ეგრე იქნება და ეს იყო ეს გამოცდილება გვაქვს რომ სოფლებში დღესდღეობით მართლაც წეღანა თქვი გაკეთდა ის პატარა რაღაცები გაკეთა უფრო მეტი უნდა გაკეთებულიყო, მაგრამ ესეც მოაკლდება და ესეც უნდა უარესდება. დიახ, და ბოლო შეკითხვა უნდა დავსვა, მოკლედ როგორ წარმოგიდგენიათ უკვე დღევანდელის შემდეგ მოვლენების განვითარება. ჩვენ ვიცით, რომ რეალურად საკრებულოების გადაწყვეტილება საბოლოო შედეგზე გავლენას ვერ მოახდენს. რაში დასჭირდა ქალბატონო, როგორ ფიქრობთ, რაში დასჭირდა რეალურად რისთვის სჭირდება მთავრობას საკრებულოების პოზიციების დაფიქსირება, მაშინ როცა ფაქტობრივად გადაწყვეტილებაში ვერაფერს შეცვლის ეს. დემოკრატიულობას თამაშობენ უბრალოდ რა, ნუ არაფერია და რაღაცა და რომენ რომ ამ იმის ახლა დაუშვათ დაწერენ რომ ამ პროცესების განხილვის პროცესში ჩართული იყო ადგილობრივი თვითმმართველობა და მე ძალიან მაინტერესებს მე როგორც დეპუტატოს არ მქონდა დღეს საკრებულოს ხდომაზე მისვლის უფლება და ხმის მიცემის ან არ მიცემის უფლება იმიტომ რომ ჯერ ერთი არ უცოდი რა მოდელი იყო და არ მიმიტანია იქ ხალხის აზრი და ვერ მივიტანდი ხო და საკრებულოს ხდომაზე რომელიღაცა დეპუტატი რომ მოვიდა რომ დეპუტატი და ხმა მიცა ან გაერთიანებას ან არ მიცა. ვისი აზრი მიიტანა? ეს შეკითხვა მე საკრებულოს თავმჯდომარესაც დავუსი, მაგრამ მან თქვა, რომ ამ შემთხვევაში კეთდება ოქმი არ გამოდის, რომ მხოლოდ ჩანაწერი კეთდებაო და მე მკითხე მას, იმიტომ რომ დღესდღეობით გავრცელდა არასამთავრობო ორგანიზაციების განცხადება ახალციხის, რომელშიც არის ნათქვამი, რომ ადგილობრივი მოსახლეობა არ არის თანახმა, რომ გაიყოს თემი და ქალაქი და დღეს მე მკითხე საკრებულოს უკაცრავად შეერთდეს, დიახ, უკაცრავად თემი და ქალაქი და მე მკითხე საკრებულოს თავმჯდომარესაც არეს დაეკითხა თუ არა ის იმ ხალხს ვინც ის თავის დროზე აიქე და ხმა მისცა. რამდენად მოხდა ეს მართლაც ხალხთან შეთანხმებით? მე ვერ მოახერხე, არც იყო მაგისი დრო არ იყო რაღაც კიბერზე დამირეკეს და მითხრეს რომ თავშა ცხდომა იგეგმებოდა და მერე რომ დაურეკეს ამჯერ ოთხჯერო მასალები გამომიგზავნეს აი ეს დასაბუთება. ამას არ მოყოლია მოდელი. დეპუტატებს არ ქონდათ დროისთვის რომ მოსახლეობას შეხვდნენ. ეს რეკავერსიის ცხდომა იყო წინასწარ არ უნდა გამხდელებული და არა. ხო და არავის არ ქონდა იმის საშუალება რომ გავსულიყავით მოსახლეობასთან გვესაუბრა მოსახლეობასთან და ხალხის აზრი მივეტანა. ეს არ მინახავს თქვენ მე ხა მე ზურა იმაში არ დაგეგზავნოთ ეს წინასწარ არ მიიღეთ ეს წინასწარ ბიუროს ხდომაზე რომ მოვიდა ბიუროს ხდომაზე გუშინ იყო ბიუროს ხდომა მე არა ვარ ბიუროს წევრი შესაბამისად არ მქონდა ეს ინფორმაცია ბიუროს ხდომაზე ვიყავით და გამოვიდა არა საინტერესო რა არის ეს იქ გითხეს რომ ჩვენ გავაკეთეთ ამის ანალიზი ხო თუ ნახოთ მასალებს დიახ ზუსტად ანალოგიურია თამა. ეს ტიპიურებია და ზამთრობა რომ მუნიციპალიტეტში იგივეა, შვიდივე ქალაქში იგივე დასაბუთება და თვითონ მაინც მოემზადებინათ ეს დალოცვილი და ხო და ანალიზი ჩვენ გავაკეთეთ ჩვენ შევაჯერეთ და რა რა ზუნდიჩიც ეს მიუვიდათ. ბოლო შეკითხვა როგორ ყველა კონცი ვერ დაეთანხმებს ვიცი, მაგრამ ეს ვერ დამეჭდავდნენ რა. დიახ, ანუ ფიქრობ რომ ერთი დოკუმენტი დაეგზავნა ყოველას და რომ ყოველამ წარმოადგინა ის საკუთარ დასაბუთება. კი ბატონო, როგორ ფიქრობთ რეალურად ამ არჩევნებზე გვექნება თუ არა ისევ თვითმართველი ქალაქი ახალციხე როგორც ასეთი და უნდა დავასრულოთ გადაცემა?
შესაძლოა ერთი წლის შემდეგ ისევ შემოტრიალდნენ, ისევ გადაცემი გაიყვნენ. ო, ამას გაიყვნენ. შესაძლოა გაიყვნენ. მოკიდებული ვინ როგორ ხასიათზე გაიყვნენ. ამას თას რას გაიყვნენ. მე რამდენადაც გადაცემის დაწყებამდე მქონდა ინფორმაცია იმ საკრებულოებში, სადაც ახალციხის გარდა ჩატარდა სხდომები, თითქმის ყველგან უმრავლესობისგან მიიღეს თანხმობა. რა თქმა უნდა, ხო ვარ შეიძლება. გუშინ წინ გურიამ გუშინ წინვე ჩაატარა გურიაში და გუშინ გურულები განსაკუთრებით სწრაფები არიან. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. სამწუხარო ძალიან ბევრი კითხვა დარჩა დასასმელი, თუმცა გადაცემის დრო ამოიწურა. მოკლედ როგორც მოვისმინეთ და როგორც გადაცემის დასაწყისშიც აღნიშნე, ოპოზიციური ფრაქციების წარმომადგენლები არ არიან თანახმა თემის და ქალაქის მუნიციპალიტეტების შეერთებით, თუმცა საბოლოოდ ეს გადაწყვეტილება მაინც პარლამენტმა უნდა მიიღოს. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, გმადლობთ რომ ვისმენდით და გმადლობთ რომ გვიყურეთ. ნახვამდის. მოხრეტია.